მოგესალმებით. დღეს მინდა მოგიყვეთ ჩვენ კიდე ერთ ახალ მიწის ნაკვეთზე, რომელიც მდებარეობს დიღომში, მესამე მიკრორაიონში. მიწის ნაკვეთი არის 1250 კვადრატული მეტრი. შეიძლება მიწის ნაკვეთის გაყოფა ორ ნაწილად, 625 კვადრატული მეტრის გაყიდვა. კვადრატული მეტრის ფასი არის 250 დოლარი. მიწის ნაკვეთთან არის მიყვანილი ყველა კომუნიკაციები. იქ არის აი აქვე როგორც გაზი, ასევე დენი და კანალიზაციაც არის მოყვანილი მიწის ნაკვეთზე. აი ესეთი რელიეფი არის სწორი, ყველაფერი არის გამზადებული იმისთვის, რომ მშენებლობა მოხდეს აქ აშენება სახლის, არაფერი წინასწარი სამუშაოები არ იქნება მიწის ჩასატარებელი. გელოდებით, შემოგვეხმიანეთ.